ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლებთან შეხვედრიდან ტიესპრესის ჟურნალისტი ძალის გამოყენებით გამოვარდეს გუშინ რესტორან ლაზურში პარლამენტის ვიცესპიკერი მიხეილ მაჭავარიანი ამომრჩევლებს ხვდებოდა. ეკა ალფაიძე იხსენებს, რომ შეხვედრის პირველი ნაწილს იგი მხოლოდ იმის გამო დაასწრეს, რომ მისი პროფესია ვერ გაარკვიეს. როგორც შესვენებაზე გამოსულ მიხეილ მაჭავარიანს რამდენიმე კითხვა დაუსვა მისთვის შეხვედრის დარბაზის ჯარი დაიხურა. Რასთან დაკავშირებით არის დახურული შეხვედრა? პარტიასთან დაკავშირებით. ჩვენ ვბრძანდებით ის მიყარი და ვი. პარტიის თავმჯდომარეა. ქართველთა გიორგი. ხო ესე დაკავშირებული. რატო აქ მინდა რომ ვიდგე? რატო? დაკავშირებული ეს. კიბეც? ვიო კიბეც. ვითხარ მაჩვენე დოკუმენტ რომ კიბეც დაიქირა. მე მგონი დარბაზს ქირაობენ და არა კიბეც. როგორც კი გაიგეს, ანუ შესვენებად რომ მე ვიყავი ჟურნალისტი, აღარ მომწეს მეორე შეხვედრა უკვდება, უკვე შესული ვიყავი. უცბად შემომერტნენ გარს ჩემთვის უცხოები მამაკაცები, მითხრეს რომ იყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან, კერძოდ სამგორის ოფისიდან და ხელისწვრით გამომაგდეს ჯერ დარბაზიდან, შემდეგ ფოიედანაც. პირველი პრობლემაა არის ის, რომ შეხვედრები არის დახურული მედიისთვის და საზოგადოების იმ ნაწილმა, რომელიც შეხვედრებს არ ესწრება, არ იცის რაზე ამ შეხვედრებზე საუბარი და მეორე პრობლემა არის ის, რომ ოდესაც ფარული ჩანაწერი გამოიტანეს ერთ-ერთი ასეთი შეხვედრისგან, აღმოჩნდა რომ ეს არის აბსოლუტურად კრიმინალური სქემა, რითიც ნაციონალური მოძრაობა აგროვებს თავის მხარდამჭერებს. ეს იყო პირდაპირ ძალადობა ჟურნალისტზე, როცა მას ხელისკვრით და ფიზიკური ძალადობით მოთხოვეს საჯარო შეხვედრის ადგილის დატოვება.